მშვიდობის ამ მეგობრებო, მოგესალმებით. ალღიდან FM 102.4 ეს პროგრამა პიკი საათია, რომელშიც უჩვეულო ხალხმრავლობა, ასეთ ბევრი ადამიანი ჩვენს რუბრიკაში არასდროს არ ყოფილა. იმდენი ადამიანია, რომ ჩემმა ნიკამ გადაინაცვლა კორესპონდენტის ამპლუაში. Რაც მჯდომარე დაკვირვებას ჯობია რა ესე ზემოდან დააკვირდეს ადამიანი სოფო. კი ბატონო, ამ მაკეტს რადიო 1 წერტილჯისა და ზოგადად იმ სიტუაციას რაც არის ახლა ჩვენ სტუდიაში აუცილებლად რადიო 1 წერტილჯიზე მიადევნებს თავს ჩვენი მსმენელი და მაყურებელი. მე კი ვეტყვი ჩვენს მსმენელს რომ ჩვენ ახლა უნდა ვისაუბროთ მეცნიერების ფესტივალის შესახებ, რომელიც 13 მაისს გამართა თბილისში და მას ერქვა შეეხე მეცნიერებას. ეს იყო ფესტივალი, რომელიც დემირელის კოლეჯის ორგანიზებით გამართა თბილისში, რომელშიც ქართულმა ჩმა გამომგონებლებმა მიიღეს მონაწილეობა და მარჯვნიდან და მარცხნიდან მიმშვენებენ ისინი გვერდს და ვიდრე დაიწყებ ფესტივალის შესახებ საუბარს, აუცილებლად წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს. ისინი გახლავთ ნინო კავთიაშვილი, დემირელის კოლეჯის დირექტორი, აღნიშნული კოლეჯის მოსწავლეები, ხო, ასე უნდა ვთქვათ. წარმოგიდგენ თითოეულ მათგანს: ვიქტორია გასანოვა, სესილი ბაჯელიძე, მარიამ ბუკია, გვანცა ჯაჭვაძე, ნინო გუსაევი, დავით ჯიშკარიანი. ასევე ჩვენ გადაცემის სტუმრები გახლავთ: შაკო გიორგაძე და დიანა ოტიევა. თითოეულს ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. იმედი მაქვს არავის სახელი და გვარი არ შემეშალა. და ქალბატონი ნინო, მოდით დრო რომ არ დავკარგოთ, უთხრათ ჩვენს მსმენელებს, რა მნიშვნელობის იყო ეს ფესტივალი და რაც თავარია რამდენმა ბავშვმა მიიღო მასში მონაწილეობა. სიამოვნებით, დილა მშვიდობისა, მივესალმები მსმენელს, მშვიდობიან დღეს უსურებ. რაც შეეხება ამ ფესტივალს, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ფესტივალი წელს დემირელის კოლეჯის ინიციატივით ჩატარდა და მე იმედი მაქვს რომ მომავალშიც გაგრძელდება ჩვენი ინიციატივა და უფრო მასშტაბურ სახეს მიიღებს. ფესტივალში დაახლოებით 100 ახალგაზრდა იღებდა მონაწილეობას, როგორც საჯარო სკოლებიდან, ასევე კერძო სკოლების წარმომადგენლები, უნივერსიტეტის წარმომადგენლები, ერთ-ერთი მათგანი დღეს ჩვენს გვერდით არის. ისინი თავად ისაუბრებენ თავიანთ პროექტებზე. რაც შეეხება იდეას, ნუ იდეა ერთგვარად ნოვატორულიც არის, იმიტომ რომ მოსწავლეები, ახალგაზრდები, რომლებიც წარმოადგენდნენ თავიანთ პროექტებს, ექსპერიმენტებს, გამოგონებებს, ასე ვთქვათ, აძლევდნენ საშუალებას დამთვარიელებელს, რომ თავადაც ჩართულიყვნენ აღნიშნულ ექსპერიმენტებში, თავადაც მიიღოთ მონაწილეობა და ამ კუთხით მათ ერთგვარი გამოცდილებაც მიიღოთ და თავიანთი ცოდნა და უნარები გამოიმჟღავნებინათ. მინდა გითხრათ, რომ მოსწავლეები ძალიან დიდი ხალისით ჩაერთნენ ამ პროექტში, მათ შეიძლება ითქვას, რომ ღამეებიც კი გაათენეს, მაგალითად ეს მაკეტი მომზადდა რამდენიმე დღეში და თქვენ თავად ნახავთ რა, ასე ვთქვათ, სირთულის საკითხ შეეჭიდნენ ბავშვები და სხვათა შორის ძალიან პერსპექტიული და ინოვაციური პროექტი შემოგთავაზეს, ამაზე თავად ისაუბრებენ. რა სიტუალიზნებს, რა არის მიზანი ამ ფესტივალის? უპირველეს ყოვლისა, მოზარდებში, ახალგაზრდებში ზუსტი და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებისადმი ინტერესის გაღვივება, სწავლის მოტივაციის ამაღლება, ნიჭიერი ახალგაზრდების საზოგადოებისთვის გაცნობა. აი ამას წინათ უსმენდი, ზუსტად მსოფლიო მასშტაბით კვლევებმა აჩვენა, რომ მოსწავლეების სწავლების დონე ზუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში, ზოგადად ამ საგნებში, ძალიან დაბალია. რით შეიძლება დაუშვათ სწავლის დონის ამაღლება და ასე ვთქვათ ამ ნიშნის წინ წასვლა? უპირველეს ყოვლისა სწორედ ასეთი პროექტების მომზადებით, იმიტომ რომ ბავშვებს ხშირად ეშინიათ, ასე ვთქვათ, მათ მიაჩნიათ, რომ ძალიან რთულია მათთვის თუნდაც ქიმიის, ბიოლოგიის, ტექნიკური დისციპლინების შესწავლა და ჩვენმა მოსწავლეებმა ის დაამტკიცეს, რომ სირთული ამაში არაფერი არ არის, ყველა შეუძლია, ასე ვთქვათ, თამამად მივიდეს ამ სფეროსთან ნებისმიერ ასაკში და თამამად შეეხოს მეცნიერებას. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ აი ასე პრაქტიკული ცოდნის გამოყენებით და ამასთან ერთად თეორიული ცოდნის დახმარებითაც ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი ხალისით ჩავრთოთ ახალგაზრდები და მივიყვანოთ ახლოს მეცნიერებებთან, მეცნიერებასთან და იმ დისციპლინებთან, რომელიც მათ ცოტა არ იყოს აშინებს, მაგრამ თავად დაამტკიცებენ ესენი, რომ ეს ასე არ არის. მე რამდენადაც ხვდები ფესტივალისთვის შეიქმნა როგორც სპეციალური, ასე ვთქვათ, მოწყობილობები დემონსტრაციისთვის, ასევე წარმოდგენილი იყო ის მოწყობილობები, რომლებსაც მანამდეც მუშაობდნენ ახალგაზრდები. აი ერთ-ერთი მათგანი მაგალითად შაკო გიორგაძე, წარმოგვიდგენს ახლა იგი თავისი მოწყობილობით მოვიდა, რომელიც ახლა პროტოტიპის სახით ხედავთ, ხო, მას. ეს არის უპილოტო საფრენი აპარატი, თუ არ ვცდები. აქვე აღნიშნავ, რომ შაკო გახლავთ ნორჩ მეცნიერთა და გამომგონებელთა საერთაშორისო ოლიმპიადის გამარჯვებული, თუ არ ვცდები, თუ რამეა შემისწორებს და რაც თავარია, ეს არის პროექტი, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის სამინისტრომ დაგიფინანსათ, ხო? კარგით, მოდით ვისაუბროთ თავად ამ მოწყობილობის შესახებ, როგორ გაჩნდა იდეა და რაც თავარია, როგორ მუშაობს. მიკროფონი ახლოს რომ
მიიწიოთ ჩაკო თუ შეიძლება რომ თქვენი ხმა კარგად გაიგონოს მსმენელმა. Пилото сопрени аппарат ის ხარ დაქვერ მოვიტანეთ დიდი იყო მის ზომები. მე ვარ შალვა გიორგაძე, იყო 2015 წლის გამარჯვებული და ეს პროექტი წარმოადგენს უპილოტო მაშველს. უბრალოდ შესწორებით ასე ქვია. Упилото сопрен аппаратზე ყენდება გარკვეული მოწყობილობა და ამ მოწყობილობას შეუძლია ნებისმიერ სიტუაციაში და მეტეოროლოგიურ პირობებში აღმოაჩინოს დაკარგული ადამიანი და გადაასცეს შესაბამის უწყებებს სპეციალური კოორდინატების სიგნალი, რომ ამ ნატებზე არის ეს ადამიანი. მეთუმეტეს საქართველოს მაგალითზე, როდესაც ჩამოდიან ტურისტები და მიდიან სალაშქროდ რაღაცნაირად, დალაშქრონ ხშირი იყო შემთხვევები, რომ ჩამოწოლილა ზუავი და დაკარგულან და 3-4 დღე მიმდინარეობდა მათი ძებნა და იპონა სამხედრო გვიანი იყო გვამი. და იმისათვის რომ უპილოტო საფრენო აპარატმა მოახდინოს ამ დაკარგული ადამიანის პოვნა, აი მაგალითად როდესაც ჩამოვა ტურისტი და უნდა რაღაც დალაშქროს წერვალი, ხო? ხელზე ეკითხება ეს სამაჯური, ეს არის უფრო დიდი ზომის და რეალობაში იქნება გაცილებით პატარა, ნუ საათის ხელა დაახლოებით. ამ სამაჯურის ფუნქცია არის რომ როგორც კი გააქტიურდება ღილაკი, მაშინაც ჩვენს გარშემო იქნება მძლავრი ელექტრომაგნიტური ტალღა. Да, ეს უპილოტო აპარატი სპეციალური აპარატის საშუალებით, აი ამ აპარატის საშუალებით აფიქსირებს ამ ელექტრომაგნიტურ ტალღებს მიახლო გარკვეულ პერიმეტრზე, მიახლოებისას, ანუ ეს პერიმეტრი შეიძლება იყოს 500 მეტრი, 100 მეტრი, 50 მეტრი, ანუ რაც უფრო უახლოვდება აპარატს, სიგნალი მით უფრო ძლიერდება. და სიგნალს დაფიქსირებს შემდეგ უკვე კომპიუტერზე, სადაც GPS-ის მოდულებია მიერთებული, გამოისახება კოორდინატები. Да, დაგმინდებარება, რომ რომელ ადგილში და რომელ კოორდინატზე, რომელ გრძედზე და განაცი მოხდა ამ სამაჯურის მიერ შექმნილი ელექტრომაგნიტური ველის დაფიქსირება. გასაგებია. ეს არის პროექტი, რომელზეც დიანასთან ერთად მუშაობდი, თუ დიანა თქვენ ცალკე მოწყობილობით ხარ მოსული, იმიტომ იმდენი რამ გაქვთ რომ დიახ, რა ქვია ამ მოწყობილობას, თუ აქვს უკვე სახელი და რა დრო გჭირდებათ იმისთვის, რომ იგი მასობრივ წარმოებაში ჩაეშვას? დიანა, თუ შეიძლება თქვენ ისე უბრალოდ მიკროფონთან. Ам проектის დასახელება არის smart drone, ანუ ტყვიანი დრონი, ხო. Და რავი, რომ მუშაობდით, სადღაც ამოდენიმე, ანუ დღე დაგვჭირდა ამის ყველაფრის დამზადებაში. ეს პროექტი უკვე ამოდენიმე ხანი გვაქვს გაკეთებული და ეს კიდე მეორე გავაკეთეთ სადღაც ამოდენიმე დღის წინ, ანუ ამ გამოფენამდე ერთი დღით ადრე. ეს არის სათვალე, რომელიც ეხმარება ბრმა ადამიანებს, რომ ანუ დაბრკოლებები ანუ შეამჩნიონ. აჰა, მე ვეცდები ახლა რომ მოვიგო, ახლა ჯერ კი არ მუშაობს ეს კონტენტი, მაგრამ თუ მომიხდება, მოდი. ნიკარასიტყვე. გადასალები. ისო ირგო. არა, მადლობა. მინდა რომ ამ ასეთ სათვალით იარო ხოლმე. კარგი, ეთერში შევეცდები რომ ამითი მოგიჯდე ხოლმე გვერდით. და ამ მოწყობილობას თუ აქვს ასე ვთქვათ სახელწოდება და თუ მუშაობს უკვე მეტნაკლები დატვირთვით მაინც. ანუ ეგ მუშაობს მას შემდეგ რაც ამ დავაპროგრამებთ, მას ჯერ არ დავაპროგრამები, ანუ ეს არის ფაქტობრივად სახელდახელოდ აწყობილი, რამდენადაც ხვდებით. საჩვენებს. კარგი ბატონო, ჩვენ გადმოვინაცობთ თქვენთან კლავ შეკითხვებით. სახელდახელოდ აწყობილი ნამდვილად არ ქვია უკვე იმ ეკოქალაქს, რომელიც ეკომოლი უბრალოდ, რომელიც ამშვენებს ახლა ჩვენ სტუდიას, უზარმაზარი მაკეტი, გაფორმებული შენობებით, ცხოველებით, მთელი სხვა დეტალებით, აი უკვე გადაცემის მეორე ნაწილში თუ როგორ ქვია, მარჯვენა ფლანგზე უნდა გადმოვინაცლოს სტუმრებთან, ნიკა თუ მიკროფონი დაგჭირდება, იმედი მაქვს დამეხმარები. მოდით მოგვიყავით ბავშვობა უკვე აი ამ ეკომოლის, ეკოქალაქის შესახებ, რატომ გაგიჭდათ ეს იდეა და რას ემსახურება, რა თავარია? Პირველ რიგში ეკოქალაქის იდეა გაჩნდა იქიდან, რომ როგორც მოგეხსენებათ 21 საუკუნეში ძალიან დიდი არის ჰაერის დაბინძურება და უკვე გლობალური გათბობა პიკს აღწევს და ჩვენ ძალიან გვინდა რომ ეს პრობლემები გადავჭრათ და ამ პრობლემის გადაჭრის პირველი ნაბიჯი არის რომ უკეთესი ადგილი გავხადოთ მსოფლიო საცხოვრებლად ნაკლები დაბინძურებით და ეკოქალაქი ჩვენი იდეა არის და ამ პრობლემის გადაჭრის სადმე ერთ-ერთი პირველი ნაბიჯი არის პატარა პირველი ნაბიჯი რომელიც აი ტექნოლოგიური თვალსაზრისით რა დაიდო საბუნებისმეტყველო მეცნიერებებში თქვენს მიერ მიღებული ცოდნის გათვალისწინებით რას ითვალისწინებს აი ეს ეკოქალაქი რა დეტალებისგან შედგება რითაც არის ყურადსაღები
ესე იგი, ჩვენ გამოვიყენეთ ქარის ენერგია, მზის ენერგია და ასევე ბიოგაზი და ჩვენ პროექტი არა მარტო ეკოქალაქი, არამედ წარმოადგენილია მეწყერსაში ზონა, ეს გახლავთ ჭიათურა. ჩვენ ჩავატარეთ ექსპერიმენტი მეწყერსაში ტერიტორიაზე. ჩვენ ვიყავით ჩვენ პედაგოგთან, მარიამ წერეთელთან ერთად ჭიათურაში და წლიურად ჩვენ ვამოწმებდით ქვათა ცვენას, რის შედეგადაც ჩვენ მივიღეთ შედეგი, რომ კოლხური სურო შველოდა ქვათა ცვენას და აკავებდა მყარად ამ ყველაფერს. ეს ყველაფერი არის გათვალისწინებული ამ ეკოქალაქში. რა დრო დაგჭირდათ აი ამ მაკეტის ასაგებად? ხო, და მაკეტის აგებამდე ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი ის არის, თუ რა დასკვნები გამოიტანეს, რამდენ ხანში გამოიტანეს ეს დასკვნები და იყავით თუ არა უშუალოდ იქ, რისი მაკეტის შემდეგ შეიქმნა, ანუ ჭიათურაში. ჭიათურაში ჩვენს მასწავლებელთან ერთად, მარიამ წერეთელთან ერთად ვიყავით. დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში პერიოდულად ჩავდიოდით ჭიათურაში და ვაკურდებოდით ამ ყველაფერს. გვაქვს ჩაწერილი ეს ყველაფერი, რაც ხდებოდა და ამ დასკვნების შედეგად ჩვენ მივედით იმ დასკვნამდე, რომ ეს კოლხური სურო ძალიან მყარდა დიდ ფესვებს იკეთებს მიწაში. ეს ამის დარგვის შემდეგ ის აკავებს მიწას და შედეგად აღარც მეწყერი ჩამოდის და არც ქვათაცვენა არის. გასაგებია. რა მხრივ იყო მნიშვნელოვანი თქვენთვის აი ამ ფესტივალში მონაწილეობა და საზოგადოების წინაშე თქვენი გამოგონებები წარდგენა? გვინდოდა მონაწილეობა მიგვეღო იმისთვის, რომ ასეთი ქალაქი შესაძლო არის, რომ შექმნილიყო ახლო მომავალში და რა თქმა უნდა ჩვენთვისაც იყო ძალიან საინტერესო, რადგან ყოველთვის გვინდოდა ასეთ პროექტში მიღება მონაწილეობის. Да, როდესაც ვაკეთებდით ამ ყველაფერს, მივხვდით, რომ ჩვენი შესაძლებლობები აღემატება იმას, ვიდრე ჩვენ გვეგონა, რადგან ძალიან უბრალო დეტალებით ვაკეთებდით ამ ყველაფერს და არც გვეგონა, რომ თუნდაც ასანთის ღერებით შესაძლო იყო ასეთი კორპუსების სახლების აშენება, ან თუნდაც აი ესეთი, როგორც ხედავთ, ბიოგაზი, ამაზე შემდეგ ჩემი კოლეგა ისაუბრებს, და კოლხური სუროც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის და ვიზუალურად ყველანაირად ვეცადეთ, რომ რეალურად ფილიყო, რადგან როდესაც პროექტზე ნახეთ, რომ საკმაოდ ბევრი ხალხი ინტერესდებოდა ამით, მივხვდით, რომ არ იყო საჭირო სახსრები, ან მასალები შეგვეძლო ძალიან ხელმისაწვდომ ადგილებში მოგვეპოვებინა და შესაბამისად, რა თქმა უნდა, აი ნიკაშე რომ გიყვარს თქმა, კომპლექსური საკითხი აღმოჩნდა ეს ბავშვებისთვის. ნამდვილად, არა მხოლოდ ბავშვებისთვის, ზოგადად ძალიან კომპლექსური საკითხი. და კოლეგა დავითს ვკითხოთ ბუნებრივ ბიოგაზთან დაკავშირებით. მოკლედ, ბიოგაზი, ანუ ცხოველის ნაკელი სპეციალურ მოწყობილობაში გადამუშავდება და გამოიყოფა ბიოგაზი. ბიოგაზიდან შეგვიძლია მივიღოთ ელექტროენერგია, სითბო და ასევე თხევადი საწვავის ალტერნატივა არის ქალაქის მოსახლეობისთვის. და რაც ყველაზე მთავარია, ეს არაბინძურებს ბუნებას. გასაგებია. აი გადაცემის დასაწყისში, უბრალოდ ჩვენი რუბრიკის დასაწყისში, ქალბატონ მანინომაც აღნიშნა და ზოგადად ამ რუბრიკაში ხშირად ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართ თითქოს ყურადღება ახალგაზრდების ნაკლები, ან მათ არ მიეწოდებათ შესაბამისად განათლება თვალსაჩინოების თვალსაზრისით. აი ეს ბავშვები, ახალგაზრდები, ბოდიშს ვიხდი, არიან იმის ნათელი მაგალითი, რომ როგორ არ აინტერესებს და თან ძალიან აინტერესებს საბუნებისმეტყველო დარგები. და აი გოგონებო, თქვენ ვისაც ჯერ არ გისაუბრიათ, მოდით გითხარით სწავლის პროცესი როგორია, როგორ შეიმეცნებთ ამ საგნებს და რაც თავია რა სურვილები გაქვთ? მოგესალმებით. ამ პროექტში მე და ჩემი მეწყვილე ვიღებთ მონაწილეობას და სტუმრებს ვაჩვენებთ მიკროსკოპის ქვეშ სხვადასხვა ქსოვილებს, ანატომიიდან უჯრედებს, ასევე ზოოლოგიიდან ნიმუშებს, ასევე იქვე დავამზადეთ სტუმრების თვალწინ სხვადასხვა ნიმუშები, ეპითელიუმი ხახვის. დემირელის კოლეჯში, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერს დიდი ხანია ჩვენ ვითვისებთ, ყველა მოსწავლის ინტერესი მაყოფილდება აბსოლუტურად და ჩვენც დაკმაყოფილდა ასევე მიკროსკოპებთან მუშაობა. თან საკმაოდ ინოვაციური და ახალი მიკროსკოპებია, რომელიც უფრო გვიმარტივებს საქმეს. დიდი ხანია ვმუშაობთ მათთან ერთად და ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა, ამასთან ერთად მუშაობა. ასე საინტერესო არის იმ ცოდნის ვიზუალიზაცია, რომელსაც წლების განმავლობაში სკოლაში ვიღებ, ჩვენ პედაგოგები გვეხმარებიან, რა თქმა უნდა, გვასწავლიან სხვადასხვა ქსოვილების დანიშნულებას ორგანიზმში, ზოოლოგიაშიც. ასევე საინტერესო იყო მშრალი და სველი პრეპარატები, რომელიც ადგილზე ვქონდა, სველებს იქვე ვამზადებდით, როგორც აღნიშნა ჩემმა მეგობარმა. ეს ხალხისთვისაც და ჩვენ სტუმრებისთვისაც ძალიან საინტერესო იყო. სტუმრებად, რა თქმა უნდა, გვყავდნენ ახალგაზრდები, რომლებიც ოცნებობენ შემდგომში მედიცინის დარგში მუშაობაზე, მათთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა.
აღმოჩნდა, ასევე ბავშვები, რომელსაც აინტერესებდა თავიანთი ორგანიზმის სხვადასხვა დეტალების გადიდება და მიკროსკოპის ქვეშ ნახვა. და მოკლედ ჩვენი ფესტივალის მთავარი მიზანიც ეს იყო, რომ ხალხისთვის დაგვენახებინა, რომ ეს სულაც არ არის რთული სფერო და ყველა შეგვიძლია შევეხოთ. ფესტივალმა ნამდვილად გაამართლა, შეგვიძლია თქვა, სამწუხაროდ ჩვენი საეთერო დრო ამოიწურა, უნდა დავემშვიდობა ჩვენ სტუმრებს და ეს ყველაფერი ეს დროის დეფიციტი ნიშნავს იმას, რომ თქვენ ყველას ერთად ისევ თუ ცალცალკე გელოდები ჩვენს რუბრიკაში სტუმრად, თქვენს გამოგონებებზე სასაუბროთ, ნამდვილად სასარგებლო და კარგია ის საქმე, რომელსაც აკეთებ. დიდი მადლობა თქვენი მოგზაურობისთვის და წარმატება ვუსურვოთ ფესტივალს, რომელიც მომავალ წელსაც აუცილებლად გაიმართება. დიდი მადლობა. მადლობა ჩვენს მენელს ყურადღებისთვის, გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებს. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის. მადლობა.